Event, თანამედროვე სიტუაციაში მოგესალმებით მზის პირდაპირ სქივები და სხვადასხვა სიკეთის მომცველი არის და აი ზუსტად ამაზე არის საუბარი. Ორების კეთილდღეობაზე იზრუნავენ, ადამიანის კეთილდღეობაზე იზრუნავენ ხოჭოპია. თუ კი სამსახური არ ექნება, ჩემი თავი არ შევინახე, ფოს როგორა. Თვითონ საკავს ორი სული, სამი სული და რა კეთილმოწყობილი ისინი არავის არა. Იმ ხედა არის, რომ ოჯახში არ არის თავი შუხსა და ფოსში ვინ არის პასალო. Ელჩი, რომელიც, როდესაც კონტაქტები არ აქვს, როდესაც არ დაუწერია არც ერთი სტატია, არც ერთ ტელევიზიაში არ გამოსულა. ეს არგუმენტები წარმოდგენენ. არ უნდა იყოს დანიშნული გაეროში. კოვიდს ეცოლა, რაც გულისხმობდა სწორედ თუნდაც ქართული ოსმანის მიერ გაკეთებულ განმარტებას და რეალურ შეტევას რამოდენიმე კვირის თუ წლის წინ. Da, în politicul da, vale, dar ce să mai se gasește, dar cartul e usneba, schadie, David Bakrăze, da, judo, da, cartul e usneba, spri, da.